რაღაც რო შეიცვალოს ძალიან გლობალურად და მნიშვნელოვნად, ამას ჭირდება ძალიან დიდი დრო. Ჩვენ გონია რომ 100 წელი გავა, 200 წელი და 1000 რამე იცვლება. Მე ვთვლი არაფერი არ იცვლება, რაღაცა პატარა ცვლილება რო განვიცადოთ. Minimum 10000 15000 წელი მაინც უნდა გავიდეს. Ასე რომ თუ განახლდა ჩვენ ცნობიერ ისტორიას დიდი არაფერი არ შეცვლილა ერთის გარდა. Ინტელექტი განვითარდა ადამიანის თავში, ასე ვთქვათ, მისი გონება განვითარდა, მაგრამ ცნობიერება პრაქტიკულად განვითარებას ძალიან ნელი ტემპებით პოვებს, ასე რომ დიდ ცვლილებებს ვერ ხედავ. თუმცა ჩვენ ახლა ისეთ ეპოქაში ვცხოვრობ ზუსტად. ყველაზე საინტერესო რომ შემიძლია ვთქვა, რომ ეს დრო არის სადაც დიდი და რადიკალური ცვლილებები მოხდება, ხდება და ყველაფერი წინა ძალიან მაგარი. ვიღაცას ეს რა თქმა უნდა არ მოეწონება, შინაგანაც არ იქნება მზად, მაგრამ ცვლილებები არის ყველა დონეზე. ზოგი ამას ამჩნევს, ზოგი ვერა, მაგრამ ამას არ აქვს მნიშვნელობა. ყველაფერი მიდის ისე როგორც უნდა მიდიოდეს. ცნობიერების განვითარების ეტაპი ახლა და გონების განვითარება ყოველთვის იყო, მაგრამ ის არ ცვლიდა საერთო სურათს. იცვლებოდა დეკორაციები, იცვლებოდა მოდა, იცვლებოდა ფასადები, ქალაქები იცვლებოდა, ჩაცმულობა, სტილი, მაგრამ ადამიანის ცნობიერება ისეთივე იყო, ეგოისტური. ეგოისტური ცუდი გაგებით, რა თქმა უნდა, ანუ ზემოდან რო გაზის ეგოიზმი. Ex sua arită, egoismul este tău și sadgila, să ești normaluri. Dar am gert tău și sadgila să arzi, dar am drumul unde dai ștepa. Mă uitli, o să dăm erte sau cunde. Pirul e și mine, o să fac o adamie, nu gort șehe ta o să ragat smovlina, stunda sa mă uzdăm erte sau cunde, sunt tău și spirat, o vel de urs horibas, e rogurt da, gurde, rogurt avi, cum si se tia. E ca și cum mi-e o să fac o reșe sa niște nami, o vel ița mi-a, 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 o ჩემარდება სხვა თემა, მაგრამ ყველას თავისი შეხედულების წერტილი აქვს და გონება ისეა მოწყობილი, რომ რეალურად ყველა შეხედულება ისეთივე რეალურია, როგორც სხვისი, მაგრამ შეიძლება ვიღაცა ერთმანეთს არ ეთანხმებოდეს. 21 საუკუნის, ასე ვთქვათ, ეს ინდივიდუალური განვითარების გზა, რა თქმა უნდა, ყველაზე აქტიური იყო სხვა საუკუნებთან შედარებით, იმიტომ რომ მე დაემთხვა წინ იყო, ასე ვთქვათ, დიდი მეცნიერების მოაზროვნების და რაღაც ფილოსოფიის და მისტიკოსების დიდი თავყრილობა რა ერთ დროს. ამას მოყვა ინფორმაციული ეპოქა, ხო, სადაც ახლა დაახლოებით ჩვენ ცხოვრობთ. სიმბოლურად ინტერნეტი, ხო, გაცვლა, გამოცვლა, ყველასათვის მისაწვდომი ინფორმაცია, მაგრამ უკვე ჩვენ შევედით, ზოგი გზნობს ამას, ზოგი არა, მაგრამ შევედით ტრანსფორმაციის ეპოქაში, რაც მე ვთვლი, რომ გენიალურია. Da, sistemis roli, რა თქმა უნდა, აი ისევ და ისევ უბრუნდები იმას, თუ ადამიანი თუ სწორედ გამოვიყენებს თავის ყოველდღიურ სისტემას, თუ რაღაც სისტემაში სადაც არის, მას ნებისმიერ ვარიანტში შეუძლია ინდივიდუალური განვითარება ჰპოვოს. Თუ ის შეხედავს, რომ ეს ცუდია, მას ხელს უშლის, ხო? მართლა შეუშლის. Ანუ ლავირების მომენტი ყოველთვის არის. Არ არსებობს ერთი სტატიკური რაღაც მოდელი სისტემის, რომ ის ყველასთვის ცუდია. ზოგი სჭირდება სისტემა, იმიტომ რომ შინაგანი ორგანიზება განიცადოს, როგორც ენერგეტიკული, ისე გონებრივი. რაღაც წესრიგი შინაგანზე თუ გადმოიტანა სისტემიდან, კაია. მაგრამ თუ შინაგან არაფერი არ ხდებოდა, სისტემა უბრალოდ უფრო აპატარავებს და ამცირებს, მაშინ ცუდია სისტემა. Ანუ ძალიან ინდივიდუალური. Ხა რელიგია რო სიტყვა რელიგია არის რელიგია, ხო? Ანუ უკან გაერთიანება, უკან დაბრუნება, ხო? პრინციპში სათავეში, ხო, იდეურად ყველა რელიგიას ერთი და იგივე დანიშნულება ჰქონდა. Ну, დღეს აქვს თუ არა სხვა რამეა, მაგრამ თავიდან საწყის იყო ერთი. Და ყველა საწყის იყო პრინციპში ძალიან პოზიტიური და ნორმალური, რომ ინდივიდუალური განვითარებისა, იმიტომ რომ იმ ინდივიდებზე დაყრდნობილი რელიგიები, როგორც არის დღეს, ხო, ჩვენს შორის გავრცელებული ნებისმიერი რელიგია, ქრისტიანობა, ბუდიზმი, იუდაიზმი, ინდუიზმი და ასე შემდეგ. ყველა მაინც დაყრდნობილია ინდივიდუალურ განვითარების გზაზე, მაგრამ როცა სისტემა ფართოვდებოდა, ის სხვადასხვა ადამიანების ხელში გადადიოდა და ის შეიძლება ხელისშემშლელი ყოფილიყო რეალურად ადამიანის ინდივიდუალური განვითარებისთვის. მაგრამ რელიგია ერთ გააჩნია კიდევ როგორ შევხედავთ რელიგიას რა.
არის დღესდღეობით ისეთი მდგომარეობა, ზოგი რელიგია ხელს უშლის ადამიანის ინდივიდუალურ განვითარებას და ხელს უწყობს, ასე ვთქვათ, მასიურ კოლექტიურ აზროვნების უფრო და უფრო ასე ვთქვათ, გაფართოებას ან გასტაბილურებას, ხო? Არიან რელიგიები, რომლებიც ასე თუ ისე შეინარჩუნეს ის დატვირთვა კონკრეტული ცნობიერებაზე მუშაობისა. Მე პირადად ამას რელიგიებს არ უწოდებ. Თუმცა მაგალითად ბუდიზმი, ხო? Budismi, uamrem care arsebos, ce-mi tocmai că ce-au zis, aris budismi, rugăți religia, s-a dat un holod, ritualuri, ragața zi, da, mă gândesc, da, am zis, da, didi, halchimist, da, sunt revli aris. Aris filosofia budistului, s-a dat teorie, via, ho, sam parosi, da, gonebis, mușovis, principis, da, aris mesame, ca și tu, da. S-a dat, ce mi-a tot caro, este practicul, uardișe, vida, meca din nou, bebi, hteba, s-a cu targoneva, zi, da, s-a cu irobla, da, ca s-a parto, bla. Da, mi-a putut să scriu bașiț, este o lapere iarist. Magram, trebuie să robit ce nu marto ugere, tu ești concret, tu ești autoritate, ca mama, ca pirone, ba, să rămâneți geunde, SSIA, SSIA, ce nu ar vedea zibit, sigur mi se uda, dar ce verver cu uite, ce nu sunt religiași. Dalai Lama, am tocmai ert, ca zan, gargat, mahsoses. Hoari budist, mis, dar mama de geneli, mis, ho ierarhiuli. Hot squaro, mi zalem mi cuiso cristiane, bi zam bolohaj, zam beuri budist, dar gada get sta ota. Zam mi cuiso ato. Mi to cristiano, bi se ti ragat arisik, kam od stile bada, co dna. I ola peri aris ro, mi bi sa tiso adamiano, mi ahtios gan schios ne basta, mi ahtios gan tau isu plebas magram albat, aras tore di gebenu, ra, ola persu da, sigur mi sono tare zi. Da, mi to garbian simarti visken sandat sheile baios. Da, mi vetan hbebi, ola, ragațași, aris marțuali, sinatlisa romeli, ce ni individualul ad gagavit aris mara. Și tu arga cam izunari. Sada taru na moga hvedro. Mai tu e kani tada bi. Mi knebi, asa tukat, mi mdevari qolotis vihacis. Asa ro, qola peri individualuria, qola peri zgan shegili e istalo, qola zgan ragaca gaigo, magram shen tu arga kunari, da mzadlopna rezultat i kneba arape. Ori mharia, ce nu urept holme ertmanits adamianebi. Im adamianebs, visat meti shesadzlebloba khonda, ragats daenakha da ganechvrita, kho, an sheetsno. Mas mkhonda, anu metsrianebs tu vitqvit, kho, pirlo rikshi an bevri iqo aseti, mitumetes me 20 saugunesh. Mat khonda gonebrivi twinis shesadzlebloba upro meti protsentulobit, vidre qvela danarchens. Magram tsnobierebis Donne, ასე ვთქვათ, ექსუს ხარ ამეა. Შეიძლება რაღაცა შეგეძლოს, კონდეს ძალა რაღაცის გაკეთებისა, დანახვისა, მაგრამ ცნობიერებს დონე ისეთი რამე ვერ გაზომავ, ვერ შეიცნობ და ვერ მათემატიკურად ვერ ახსნი. Ეს არის შინაგანი მდგომარეობა განამარტო გონების მთელი არსების. Და რაც შეეხება მარტო გონებრივ განვითარებასაც ადამიანები აქცენტ ყურადღებას ვაინშტაინი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ მათ ბევრი რამის დანახვა შეეძლო, იმიტომ რომ გონება მეტად გახსნილი ჰქონდა, იმიტომ რომ შინაგანი ცნობიერება ჰქონდა უფრო დახვეწილი და უფრო გახსნილი ამ სამყაროსთვის მეტი არაფერი. Ასე რომ შეიძლება ცნობიერებით მაღალი ადამიანი გახდეს ძალიან მაგარი მეცნიერი და შეიძლება იყოს ძალიან დიდი სულიერი მასწავლებელი ან თუმცა თუ ხელოვანი მაგალითად, ხო? თუმცა ეს ძალიან იშვიათად ხდება, როცა ცნობიერება და ასე ვთქვათ გონებრივი შესაძლებლობა ერთად თუ ერწმის, ხო? მაშინ ძალიან საინტერესო და ძალიან მისტიური რაღაც გამოდის იმ არსებაში. Da, rato ჩვენ არა და მათ, ხო, ეგ რა თქმა უნდა, ჩვენ თუ მარტო ამ ჭრილში შევხედავთ ამ ჩვეულებრივ ცხოვრებას შევხედავთ როგორც დაავადებიდან და მეორე გარდაცვალებით, ხო, მაშინ ჩვენ ბევრ ამას ვერ გავიგებ და ყოველთვის ეს კითხვები იქნება პასუხგაუცემელი. იმიტომ რომ მე ვთვლი რომ ყველაფერი იწყება გაცილებით ადრე და სულ ასე ვთქვათ ცნობიერებას გამოცდილება უგროვდება უფრო წარსულიდან ვიდრე ჩვენი უბრალოდ ფიზიკური დაავადება. Იმიტომ რომ მე ვთვლი რომ სხეული არ შეთხოვაში აღიქვება ჩემი მხრიდან როგორც ტანსაცმელი. ტანსაცმელი ძველდება, როცა გახუნდება და გაიცვიტება, ისე გადააქვს, ხო და მე ახალი მოგდის ან ჩუქნიან ან ყიდულობ, ხო? იგივე პრინციპია ჩვენი თავი. ჩვენ ვართ არა ტანსაცმელი, არამედ ვინც შიგნით არის.
ასე რომ წარსულიდან მოდის გამოცდილებები და რაღაცა ნამუშევარი, რომელიც არასოდეს არ იკარგება. Ის ქვეცნობიერში არის და ყოველთვის როცა საჭირო ამოხეთქავს. Imitom are განსხვავება ადამიანებს შორის, მუდმივ გინდა ერთ წამს, ერთ დღეს და ერთ წელს დაიბადნენ და ერთ ადგილას, ხო, თუ ასტროლოგიურად შევხედავთ. Rato amat choris mains gen ძალიან დიდი სხვაობა. Იმიტომ რომ ინდივიდუალურები ვართ მაინც. Თუმცა ერთი ენერგიისგან შემდგარი, მაგრამ ჩვენ ინდივიდუალური გამოცდილება გვაქვს უკან. ძალიან უკან. ეს არის და ეს. Ყველა უნდა აკეთოს ის, რაც უნდა. Veramin ver daacesebs vigatsvis es ro ses tsoria ara tsoria. Me utlis qolas didi shetsdoma da danashavli ro adamianebs utiteb ra gaaketos da ra ara. Adamien tu irchos ragatsa konkretuli aketos da susu bolondias aketos es misi archevania. Sheliba man ragats estapetats gadasces mere da misi es zoli kho metsnierebis utse mis radikalor chetsvalos vigatsa misma mosstavle an misma shemdegma taobo ro is საფუძველი რო არ ყოფილიყო, ის ვერ მოხდებოდა ის ტრანსფორმაცია, ხდებით? Ანუ ყველაფერს ამ სამყაროში აქვს მნიშვნელობა. Და ვისაც უნდა მიყვეს ბოლომდე, ვისაც რაღაცა დაემართება შინაგანთის, აუცილებლად შეცვლის და გადახდება სხვა რაღაცაზე, რაც სიტყვაზე მისი შინაგანი ინტუიცია ეტყვის, რომ ეს ჭირდება მას უფრო ვიდრე სხვა რამ. Მაგრამ ყველა ზოლი თავის როლს აკეთებს ამ სამყაროში რა. ჩვენ რო ვთქვათ, რომ აი ეს სწორი იყო, ან არასწორი, ეს კარგი, ან ცუდი, ეს ტირანია, ეს სისტემა, ყველაფერი კარგია. თავისი დატვირთვით და თავისი რაღაცა მოიტანა, ცუდმა მოიტანა მერე გამოფხიზლება და კარგი, ან კარგმა მერე ცოტა დაპოუზება და მიჩვევა და მერე მოხდება რაღაცა ცუდი და ეს ძალიან მაგარია. ყველაფერი ესე ხდება რა. სამყარო არის ძალიან მოძრავი და დუალისტური ერთის მხრივ. Ადამიანის ცნობიერების საზღვრები არ არსებობს. მაგრამ თუ რაღაც საზღვრამდე მივა, რაღაც ეტაპები და დონეები ყოველთვის არსებობს. ადამიანი თუ კიდე სიტყვაზე განვითარდება ცნობიერებით რაღაც ეტაპებს მიაღწევს, მომავალ დრო მას აღარ დაჭირდება ფიზიკური სხეული. Უშუალოდ ფიზიკური, რასაც ჩვენ ამ განზომილებაში აღვიქვამთ, მყარ სამგანზომილებიან სხეულს, ხო? არის უამრავი სხვა განზომილებები, სხვა მდგომარეობები, ცნობიერები, სადაც მაგალითად აქვს სხეულები, მაგრამ ეს არა ესეთი მყარი როგორც ჩვენი, არის პლაზმური სხეულები, რომელიც შეგიძლია შეამჩნიო, მაგრამ უშუალო ესეთი სიმყარე როგორც ჩვენ გვაქვს არ არის. ეს ჩვენ წინამდებარე ცივილიზაციებს ჰქონდათ, ახასიათებდა და ახლა იქით არიან სადაც. ახლა არიან ჩვენთან, მაგრამ სხვა განზომილებაში სადაც ჩვენი ორი თვალი ვერ აღიქვამს ამას. Ასე რომ და შემდეგი ეტაპები ისეთი უსასრულოა, რომ რაც ცნობიერდება, ფართოვდება, ფაქტიურად ეს უკვე ჩვენი გადმოსახედიდან მისტიკის სფეროა, მაგრამ მისტიკას რა ასევედახით ჩვენ ადამიანები? იმასაც ვერ ხვდები და ლოგიკურად ვერ ხსნით, ხო? თორე რეალური მისტიკა არ არსებობს. ყველაფერი რეალურია და როცა რაც უფრო ფართოვდება ჩვენი ცნობიერება, ფართოვდება შესაძლებლობები. ის შეიძლება ალტერნატიული რეალობა ისეთი ალტერნატიული გახდეს, რომ სხვისთვისაც რეალური გახდეს. თუმცა ეს ხა ამაში პლუსია თუ მინუსი, ეს უკვე სხვა თემაა, მაგრამ ერთი რაღაცა მთავარი მინახაზი გავუსვა. აი დღევანდელი ჩვენი გადმოსახედიდან რო გვინდა წარმოვიდგენთ რა იქნება მერე, ჩვენ ვერასოდეს ვერ შევიგზნობთ ამათ, იმიტომ რომ ეს დრო რო მოვა, ჩვენი ფასეულობები, ჩვენი შეხედულებები, ჩვენი სურვილები იქნება რადიკალურად სხვა. Da, ეხა ჩვენ რო წარმოვიდგენთ, მაინც ვერ წარმოვიდგენთ ეგეთი რომ, იმიტომ რომ ჩვენი мотиваცია და ჩვენი ქმედება ვაფშე სხვა რაღაცაზე იქნება მიმართული და ეხლა რომ მოგცეს ეს შესაძლებლობა, მიმართოთ ძალიან სხვანაირად. Და ყოფილან ადამიანები დღემდეც არიან დედამიწაზე, ვისაც აქვთ ეს ძალიან დიდი ძალა, ხო, რაღაცის манипуляციის, რაღაც ასე ვთქვათ, ტრანსცენდენტული ძალები რა, ეს ყოველთვის იყო არის, მაგრამ ისეთ სამყაროში, სადაც დაბალი წონასწორობის ენერგიები მეფობს, ხო? იქ ესეთი ძალა ყოველთვის იქნება შეცდომით გამოყენებული და დამანგრეველი. მაგრამ როცა უკვე სხვა სივრცეა, იქ უკვე სხვა რამეს აკეთებ და ამაზე საუბარი შეგვიძლია, მაგრამ ძალიან შორს წაგვიყვანს რა. დავაკვირდეთ იცით რას, თავი ჩემი აზრით რა არის, რომ შევიცნოთ საკუთარი თავი, საკუთარი შესაძლებლობები და ვინ ვართ და რა ვართ. ეს კითხვა თუ გაჩნდება ადამიანში ძალიან მკაფიოდ, მოთხოვნილება ჩნდება პასუხების მოძებნისა, მაგრამ
პასუხები დაგხვდება წიგნებში, დაგხვდება ადამიანების კი პასუხებენ, მაგრამ იცოდეთ, რომ ყველა პასუხი არის აქ, შიგნით, საკუთარ თავში. Და იქ ყველაფრის კარებია და ყველაფრის გასაღებია. Ნუ ჯერჯერობით ნელ-ნელა მივდივარ როგორც კაცობრიობა ამ ეტაპზე, მაგრამ კაცობრიობას აქვს გარდატეხის ასაკი და ეს ფაქტია. ეს კაია.